Mukuzani, სოფელი გურჯაანიდან რამდენიმე კილომეტრში, რომელიც ჯერ კიდევ ვახუშტი ბაგრატიონს აქვს მოხსენიებული ნაშრომში აღწერა სამეფოსა საქართველოსა. ომების შედეგად სოფელი არაერთხელ იყო დარბეული სხვადასხვა დამპყრობლების მიერ. მეფე თეიმურას მუკუზნიდან გაღმა ალაზნამდე გაულია ჯებირი, ანუ გაუკეთებია გალავანი მტრისაგან დასაცავად, რომელიც მუკუზნის გარდა ისავდა აგრეთვე სოფელ ველისციხეს და აგრეთვე სოფელ ზეგანს. შემდეგში მოვლენები ისე განვითარებულა, რომ შახაბას მოუსყიდია კახელი დიდებულების ერთი ნაწილი, რის გამოც მეფე თემურაზი გადასულა ჟალეთში, სადაც დაამარცხა სპარსელების ლაშქარი და შეუერთდა ქართლის მეფე ლუარსაბს. მუკუზანში უამრავი ისტორიული ძეგლია, თუმცა არქეოლოგიურად ჯერ სათანადოდ არ არის შესწავლილი. ეს გახლავთ მუკუზანის სვეტიცხოველი. თავდაპირველად ამ ადგილზე იდგა სამნავიანი ბაზილიკა, რომელიც მე-6 საუკუნეში აიგო. ბაზილიკის ნაშთები დღემდეა ტაძარში. მე-18 საუკუნეში კი მოხდა ეკლესიის განახლება და ფაქტობრივად მთლიანად გადაკეთება. ამ რეკონსტრუქციის შემდეგ ტაძარი უკვე დარბაზულ ეკლესიად გადაკეთდა. ეკლესიას აქვს კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსი მინიჭებული და დღესათვის ფუნქციონირებს. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის სოფელ მუკუზანში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკულტო ძეგლი და ისიც აღსანიშნავია, რომ კახეთში არ არის ბევრი სვეტიცხოვლის სახელობის ეკლესიები, მეთუმეტეს ასეთი მასშტაბის ეკლესია და ამითაც მნიშვნელოვანი არის სწორედ ეს ტაძარი. კომუნისტების პერიოდში სვეტიცხოველი საწყობად იყო გადაკეთებული. მათ ტაძრის გარშემო ქვევრებიც კი ამოყარეს მიწიდან. სვეტიცხოველთან ახლოს კიდევ ერთი თამარის პერიოდში აშენებული ღვთისმშობლის სახელობის ეკლესიის ნაშთებია, რომელიც მთლიანად მცენარეებით არის დაფარული. თავის დროზე სწორედ აქ იყო ადგილობრივების მთავარი სალოცავი. რა თქმა უნდა, მუკუზანის მთავარი სავიზიტო ბარათია ღვინო. მალე აქ რამდენიმე კარგი მარანი გაიხსნება, რომლებიც ჯერჯერობით შენების პროცესშია. სწორედ ამ მარნებში ჩამოისხმება ნამდვილი მუკუზანი, რომელიც ნამდვილი კახური ბრენდია. ხაშენი მუკუზანი ისეთ ზონაში არის. არის სპეციალური მევნახეობის ზონები, სადაც უმაღლესი ხარისხის ყურძენი მოდის და უმაღლესი ხარისხის ღვინო ყენდება, რომელიც გამოირჩევა არამატო შაქრელობით, არამედ თავისი საგემოვნო ასეთი თვისებებით. რამაც საფუძველი ჩაუყარა მევნახეობა მეღვინეობის განვითარებას და აღსანიშნავი არის, რომ თვითონ ალექსანდრე ჭავჭავაძეს ცნობილ ქართველ პოეტს, რომელიც მეღვინეობის ერთ-ერთ ფუძემდებლად ითვლება საქართველოში და რომელიც ზეგანში გააკეთა ღვინის ქარხანა, ზეგანთან ერთად მუკუზანში ჰქონდა ასეთი ვენახები გაშენებული. ეს ხათუნა ბაბუხაძეა. ცხოვრობს მუკუზანში და მას მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში იცნობენ, როგორც ხალიჩებისა და ფარდაგების დიზაინერს და ოსტატს. მისი ნამუშევრები არაერთ ქვეყანაშია გატანილი. ერთ-ერთი ბოლო ასეთი ნამუშევარია კლიმტის რეპროდუქცია, რომელიც ნიდერლანდებში წარიღეს. მის შექმნას ხათუნამ დაახლოებით 7 თვე მოანდომა. თუმცა ვიწყებ ნამუშევარზე მუშაობას, აუცილებელია, რომ იყოს ესკიზი, რა თქმა უნდა. მაგრამ კლიმტის შემთხვევაში მე არ მქონია იმის დრო, ანუ ძალიან მცირე დრო მქონდა და არ მქონდა დრო, რომ გამეკეთებინა ესკიზი, ანუ ეს ყველაფერი გავაკეთე ზეპირად. ვინც დამეკვეთა მომცა, ძალიან ცუდი ხარისხის შაბლონი, ანუ ორნამენტები, კლიმტი რით არის ცნობილი, რომ ძალიან ბევრი ორნამენტები არის. იყო ორნამენტები, რომ არც ერთი ორნამენტი, ნუ მეორე ორნამენტთან არ ბოლოვდებოდა. ეს ყველაფერი ქსოვის დროს ზეპირად ძალიან რთული და შრომატევადია, მაგრამ ეს შევძელი. ძაფებს ნამუშევრებისთვის თვითონ ღებავს. რა თქმა უნდა, ყველა საღებავი ბუნებრივია და მცენარეებიდან მიღებული ფერებით იღებება. ხათუნასთვის ფარდაგებისა და ხალიჩების ქსოვა მთავარი გატაცება, რომელიც უკვე მისი პროფესიაც გახდა. მალე ის მასშტაბების გაზრდას და საწარმოს გახსნას გეგმავს. ძალიან კარგად უნდა იცოდე ფერწერა, ძაფირო შეღებო. შინაგანად მოდის და მეორეც ერთი, არ არსებობს წითელი, ყვითელი, მწვანე, ავიღოთ ნუ ერთი სახის, ერთი ფერისგან, ხო? უბრალოდ როდესაც ვღებავ თუნდაც მწვანეს, ან შავი ავიღოთ ელემენტარულად, რომელიც არის შავი. ყველა ფერიაში რაღაც დოზით არის ყველა ფერი. და იმიტომ არის მე როდესაც ნახატი მრავალფერში ქსოვება, ყველაფერი არის ერთმანეთის მონათესავე და არც ერთი ფერი არ არის ამოვარდნილი, თუნდაც ის თეთრი, თუნდაც ის შავი. ყველა ერთ გამაში ჯდება. ასე რომ თუ მუკუზანში მოხვდებით, არ გამოტოვოთ ხათუნას ნამუშევრების ნახვაც.